1991 წელს პოლონელი რეჟისორი ზბიგნევ რიპჩინსკი ქმნის ანიმაციას სახელწოდებით ტანგო. 8 წუთის მანძილზე მოქმედება ხდება ტანგოს მუსიკის ფონზე. სიუჟეტი შემდეგში მდგომარეობს. ცარიელი ოთახი, სადაც განთავსებულია მაგი და სკამი, კარა და ტახტი და კუთხეში დგას საბავშვო საწოლი. ოთახში ფანჯრიდან ვარდება ბურთი. იმავე ფანჯრიდან ოთახში ძრება პატარა ბიჭი, იღებს ბურთს და ისევ ფანჯრიდან გადის გარეთ. შემდეგ ოთახში შემოდის ქალი, თოთო ბავშვით ხელში. ჯდება მაგიდასთან, გამოკვებავს ბავშვს, აწვენს ლოგინში და გადის ოთახიდან. ოთახში ერთმანეთის თანმიმდევრობით ჯდებიან ქურდი, წითელ საწვიმარში გამოწყობილი მამაკაცი. გოგონა, რომელიც ფურცლავს რვეულს. საშუალო ასაკის ქალი, რომელსაც ოთახში შემოაქვს თეფში ცუკი და დებს მაგიდაზე. ასე თანდათან ხდება გმირების მატება ოთახში და მათი რიცხვი დაახლოებით 20 აღწევს. არცერთ მათგანს განვითარება არ გააჩნია. შემოდიან ოთახში, მოქმედებენ, არ შედიან კონტაქტში სხვა გმირებთან და ყოვებენ ოთახს. ასე გრძელდება 8 წუთის მანძილზე. შეიძლება ითქვას, რითმი და განმეორებადობა ამ ნამუშევრის მთავარი პრინციპია. მოგესალმებით. ეთერშია გადაცემა მუსიკოლოგოსი აჩიკო გიორგობიანსა და ნინა ჟანიესთან ერთად. აჩიკოს მიერ წარმოდგენილი ანიმაცია 1991 წელსაა შექმნილი. ჩვენი დღევანდელი გადაცემის გმირი კი 1928 წლით თარიღდება. მორის რაველის ბოლერო. როლის მთავარი პრინციპი ასევე განმეორებადობა და რიტმია. ათას 1928 წელს მორის რაველს მიმართა ლეგენდარულმა რუსმა მოცეკვავემ იდა რუბინშტეინმა და სთხოვა ორკესტრისთვის გადაეტანა ესპანელი კომპოზიტორის ისააკ ალბენისის 6 საფორტეპიანო პიესა ციკლიდან იბერია. ერთ-ერთი პიესის გაორკესტრებაზე მუშაობისას რაველმა შეიტყო, რომ პიესების გაორკესტრების საავტორო უფლებები ესპანელ დირიჟორს ენრიკე ფერნანდეს არბოს ქონია მოპოვებული და გადაწყვიტა იდა რუბენშტეინისათვის თავად დაეწერა ახალი ნაწარმოები, რომელიც დაეფუძნებოდა ესპანური ცეკვის ბოლეროს მუსიკალურ ფორმას. ესპანური ბოლერო ორი ცეკვის კონტრადანცასა და სევილიანას კომბინაციას წარმოადგენს. ესპანელი მოცეკვავე სებასტიანო სერესო ითვლება ცეკვის შემქმნელად. და უფრო მეტიც, არსებობს კონკრეტული თარიღი ბოლეროს დაბადებისა, 1780 წელი. ბოლეროს ცეკვავს სოლისტი, წყვილი ან მოცეკვავეთა ჯგუფი, საშუალოდ ნელ ტემპში შესრულებული სიმღერის ფონზე. ვოკალს თანხლებას, როგორც წესი, გიტარები და კასტანიეტები უწევს. ცეკვა სამწილადია და ეფუძნება სპეციფიკურ რიტმს. სწორედ ასეთ სპეციფიკურ რიტმს ეფუძნება რაველის ბოლეროს მთავარი მელოდია. ეს მელოდია დაუკრა კომპოზიტორმა ცალი ხელით ფორტეპიანოზე თავისი ერთ-ერთი მეგობრისთვის, რომელსაც თან უთხრა. არის რაღაც დაჟინებულობის ამ თემაში. მინდა რამდენჯერმე გამოვიყენო იგი ისე, რომ არ განვავითარო. იმავდროულად თანდათან გავზარდო ორკესტრის მოცულობა. რაველი სწორედ ასე მოიქცა. ბოლერო წარმოადგენს ვარიაციებს ერთ თემაზე. და ამ თემას რაველი ორკესტრის სხვადასხვა საკრავებზე ანაწილებს. ჩემ ბოლეროს ეპიგრაფად წინ უნდა უძღოდეს: ერთხელ და სამუდამოდ ჩაიბეჭდეთ ეს თქვენს თავებში. უთქვამს ერთხელ რაველს. ფაქტია, ერთი მოსმენა და ბოლეროს უკვდავი მელოდია სამუდამოდ რჩება მსმენელთა თავებსა და გულებში, ხოლო ხელოვანთა მთელი თაობებისთვის იგი ახალი მიგნებებისა და მიღწევების შთაგონების წყაროდ იქცა. ათას 1928 წლით თარიღდება მორის რაველის ბოლეროს პრემიერა. ნაწარმოები, რომელიც არის განმეორებადობის პრინციპზე აგებული, ერთ თემის განმეორებადობის პრინციპზე, მაგრამ მე სადღაც რამოდენიმე ათეული წლით უკან დავიხევდი და გავიხსენებდი რიჰარდ ვაგნერის, გერმანელი კომპოზიტორის
ოპერას, კერძოდ რაინის ოქროს. ესე იგი, ოპერის შესავალში ერთ აკორდზე აგებს თელ 7 წუთიან 6 წუთიან მასალას და სწორედ ორკესტრობის პრინციპით ის ანვითარებს პრელუდიის შესავლის მსვლელობას. მე რაღაც დონეზე მიმაჩნია, რომ ეს არის წინაპირობა მორის რაველის ბოლეროს, მიუხედავად იმისა, რომ იქ მაინც თემა ჟღერს და თემა უფრო ადვილია სატანია, ვიდრე ერთი აკორდი, რომელიც 7 წუთის მანძილზე ჟღერს. მიუხედავად იმისა, რომ იმასაც ვიტყვი, რომ მორის რაველსა და ვაგნერ შორის არსად არც გამიგია, არც წამიკითხავს, რომ სიტყვაზე რაველი ვაგნერს მოიხსენიებდეს, ან რა მასწავლებლად თვლიდეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და რა სიტყვა ნუ შენ. მე რაც ვიცი, ეს არის, რომ რაველს დიდი ხნის განმავლობაში აწუხებდა იდეა რაღაცა ერთ თემაზე და ამ ერთი თემის ტრანსფორმაციაზე აეგო ერთი დიდი კომპოზიცია და აი როგორც კი მივაგენიო აი ამ პრინციპს, მე როგორც ძალიან ადვილი იყო ნაწარმოების შექმნაო წერს ერთ-ერთ წერილში ამბობს, რომ აი მე როგორც აი ამ იდეის მიგნების შემდეგ ნებისმიერ კონსერვატორის ნებისმიერ სტუდენტს შეეძლო დაეწერა ბოლერო, რაშიც მე პირადად ეჭვი მეპარება, იმიტომ რომ ბოლერო მაინც ერთადერთია მუსიკის ისტორიაში განუმეორებელი თავისი განმეორებადობებით. მე პირადად რაც ძალიან მაინტერესებს ყოველთვის, როდესაც ბოლეროზია საუბარი, როგორ დაიდგა პირველად აი შენს მიერ ხსენებულ 1928 წელს 22 ნოემბერს პარიზის ოპერაში ბოლერო. სამწუხაროდ ობიექტური მიზეზების გამო ვიდეო მასალა მისი არ არის შემორჩენილი. რაც არის შემორჩენილი, ეს არის სცენარი, რომელიც ჩაიბეჭდა პროგრამებში და სცენარის ავტორი იყო თავად იდა რუბენშტეინი და კიდევ ერთი ქალბატონი ბრონისლავა ნიჟინსკა, ცნობილი ლეგენდარული მოცეკვავის და ქორეოგრაფის ვაცლავ ნიჟინსკის უმცროსი და. რა ხდება ბოლეროში, აი პირველ დადგმაში? ფოლადის ჭაღებს ქვეშ, ესპანურ ტავერნაში ხალხი ზეიმობს, ხმაურობს, მღერის და ამ დროს აი ამ ჯგუფს ხალხის გამოეყოფა ერთი ქალბატონი, რომელიც ახტება ესეთ გრძელ მაგიდაზე და პასუხად ხალხის, რომელიც თხოვს, ჩამოვიდეს და შეუერთდეს მათ აი ამ საერთო მხიარულობაში, იწყებს ესეთ განცალკევებით ცეკვას. აი ეს არის ყველაფერი, რაც ხდებოდა თურმე ამ დროს ბოლეროში. მაგრამ ძალიან საინტერესო, რომ თავად რაველს აბსოლუტურად სხვანაირი ხედვა ჰქონდა თავისი მუსიკისა. ის თვლიდა, რომ მოქმედებოდა გაშლილიყო ღია ცის ქვეშ და უკან ფონის სახით უნდა გამოჩენილიყო ქარხანა, რომელიც ხაზს გაუსვავდა მუსიკის მექანიკურ ბუნებას. და მე ისიც ამკითხოს, რომ რაველის მამას ჰქონდა თურმე საკუთარი ქარხანა და როგორც ჩანს, აი ამ ქარხნის ხმაური, აი ამ დაზგების, თუმცა მექანიკური დანადგარების ხმაურს ძალიან დიდი ზეგავლენა მოუხდენია რაველზე და ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ ბოლეროში უბრალოდ ასახულია, აი მუსიკალურად განხორციელებულია აი ქარხნის დანადგარების ესეთი მექანიკური დანადგარების ხმაური. სხვათა შორის საკმაოდ წარმატებული პრემიერა ყოფილა, ძალიან მოწონებია ხალხს, თუმცა რაღაც პატარა სკანდალის ელემენტებიც იყო. აი წერია ზოგიერთ გაზეთში, რომ ხალხი მაგალითად ყვიროდა პერფორმანსის დროს, იყო ესეთი წამოძახილები და ერთი ქალი საერთოდ ამდგარა და რამდენჯერმე დაუკვირია, ეს არის შეშლილი მუსიკაო და არის ესეთი ლეგენდა, რომ შესაძაც რაველს უთხრეს ამ ქალის შესახებ, მას ესე გაღიმებია და უთქოს, ეს ქალი ჩასწვდა ჩემი მუსიკის არსო. ზოგადად ეს ფრანგული საზოგადოებისთვის და ფრანგული კულტურისათვის არის მახასიათებელი, განსაკუთრებით აი მუსიკალურ პრემიერებს გავიხსენებდი. იგივე ბიზეს კარმენი, რომელიც ფაქტიურად ჩავარდა სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით და ადამიანის კომპოზიტორის სიცოცხლეც კი შეიწირა, ხო, ამ პრემიერამ. ფრანგი არ არის ხა იგორ სტრავინსკი, მაგრამ საფრანგეთში შედგა ხო მისი ბალეტის კურთხეული გაზაფხულის პრემიერა და მსგავსი სკანდალი მე-20 საუკუნეს, მე მგონი, არ ახსოვს. Ну, ეს იყო თლიანად შოკი და ეს ხდებოდა საფრანგეთში და ასე რომ არც რაველი არ არის გამონაკლისი, ეთყობა, ну, ერთგვარი ეს რაღაცა ფრანგი ხალხის რეაქცია არის. Thank you.
ასეთი სკანდალი არ იყო სხვათაშორის ბოლეროს დადგმის პრემიერა, მაგრამ გაცილებით უფრო სკანდალური აღმოჩნდა საკონცერტო შესრულება ამ ნაწარმოებისა და ეს სკანდალი უკავშირდება ძალიან მეორე ძალიან დიდი ადამიანის სახელს, არც მეტი არც ნაკლებ, არტურო ტოსკანინის, რომელმაც პირველმა შეასრულა ბოლერო ნიუ-იორკის ფილარმონიულ ორკესტრთან ერთად ამერიკაში. და სხვათა შორის ამბობენ, რომ ძალიან ხელი შეუწყო ბოლეროს პოპულარიზაციას. როდესაც 2 წლის მერე დაბრუნდა პარიზში და იგივე ნიუ-იორკის ფილარმონიულ ორკესტრთან ერთად იმავე პარიზის ოპერაში შეასრულა ეს ნაწარმოები, ძალიან დიდი ოვაციები მოხვა. უკვე ცნობილი იყო რაველის ბოლერო და აი ამ ოვაციების ფონზე ტოსკანინიმ ჟესტით მიანიშნა თურმე რაველს, რომ უბრძანდით სცენაზე თავი დაუკარით და რაველმა იგნორირება გაუკეთა არტურო ტოსკანინის ჟესტს. აი ეს ინციდენტი მერე გაგრძელებულა კულისებში, ესეთი ლეგენდები დადის, რომ რაველს უთქოს ძალიან სწრაფი ტემპი აიღეთო ბოლეროში, რაზეც ტოსკანინი სერიოზულად უპასუხა: ნელ ტემპში თქვენი ნაწარმოები უბრალოდ არაეფექტურია. პასუხად რაველს უთქოს, მაშინ საერთოდ ნუ შეასრულებთ ამ ნაწარმოებსო, მაგრამ ნუ რამდენიმე თვის მერე რაველი მიხვდა, რომ არასწორად მოიქცა და შეცადა ესეთი შედარებით შერბილებინა ეს იგნორირება ამ ჟესტისა და ტოსკანინისადმი მიწერილ წერილში აღნიშნა, რომ კომპოზიტორმა თუ იგი არ იღებს მონაწილეობას ნაწარმოების შესრულებაში, თავი არ უნდა დაუკრას მსმენელის წინაშე. ეხლა კომპოზიტორ მიზი ხარ წინ და როგორ არ შეგეკითხო, აი წარმოედგინე ღმერთმა ქნას და ესეთი დიდი შემსრულებელი ტოსკანინი მკვდარია, მაგრამ მისი რანგი შემსრულებელი უკრავს ეს ნაწარმოებს, რომელიც ეს შესრულება ძალიან შორს დგას იმისგან, რაც შენ წარმოგიდგენი. აი, როგორ მოიქცეოთ? არ ვიცი, მე მქონია ტოსკანინის ნაირი მაღალი რანგის მუსიკოსი ნამდვილად არისო ეს ადამიანი, მაგრამ არა, არა ქართველია ხაზგაუსმევ. და ცუდი დამოკიდებულება იყო ნაწარმოებისადმი და მე ცოცხალი თავით არ მივედი და არ მიულოცე და არ მადლობა არ გადაუხადე, იმიტომ რომ ფაქტიურად ამომიტრიალა ნაწარმოები და გუგრილი დამოკიდებულება იყო ასე, რომ რაველის მე ეს არ მიგვერს ნამდვილად. ამიტომ ამბობენ, ხა არ გეწყინო შენ და ყველაზე კარგი კომპოზიტორი მკვდარი კომპოზიტორია, იმიტომ რომ შენ შეიძლება მთელი სული და გული ჩადო და იმან ჩათვალოს, რომ შენ ამოუტრიალე მას ნაწარმოები ხარ როგორც შემსრულებელი ვამბობ, მაგრამ სხვათაშორის აი ეს გაუგებრობა ტემპთან დაკავშირებით, ტემპი კი პირდაპირ კავშირშია ხო ხანგრძლივობასთან, მერეც გაგრძელდა იცი, იმიტომ რომ არსებობს ძალიან ბევრი ჩანაწერი ბოლეროსი და წესით ნაწარმოები გრძელდება სადღაც 15-16 წუთის განმავლობაში. მაგრამ შენ წარმოიდგინე, არსებობს ჩანაწერი, სადაც ბოლერო მიდის 18 წუთი. ჩანაწერი ეკუთვნის პორტუგალიელ დირიჟორს პედრო ფერიტას დე ბრანკოს და ამ დროს 1940 წელს აი ლეგენდარულმა ლეოპოლდ სტოკოვსკიმ ჩაწერა 12 წუთში. ბოლერო 6 წუთიანი. სხვაობა ესეთი პატარა ნაწარმოებისთვის აი საკმაოდ უცნაურია და წარმოვიდგენია რა დაემართებოდა რაველს ეს ყველაფერი რომ მოესმინა. თუმცა ეს საერთოდ ეს დამოკიდებულება ბოლეროსადმი აი ეს რომ ეშინოდა რომ რაღაც გაუგებრობას გამოიწვევდა ყოველთვის ჰქონდა, აღნიშნავდა რომ ძალიან გთხოვთო მე პატარა ექსპერიმენტი გავაკეთე ძალიან ვიწრო მიმართულებით და სხვა არაფერი და ნუ ჩადებთ ამ ნაწარმოებში იმაზე მეც ვიდრე მე ჩავდევიო და საერთოდ ბევრი მუსიკის მწოდა წერს რომ რატომღაც მიაჩნდა თავისი შემოქმედების ერთ-ერთ ყველაზე ნაკლებად მნიშვნელოვან ნაწარმოებად, აი რაღაც ისეთ პატარა ექსპერიმენტად და ამ დროს იცი ფაქტია რომ არათუ რაველის ყველაზე ცნობილი ნაწარმოები, არამედ მე-20 საუკუნის ყველაზე ცნობილი საერთოდ მუსიკის ისტორიაში ალბათ ყველაზე ცნობილი ნაწარმოებია, იმიტომ რომ არსებობენ ადამიანები, რომლებსაც არც რაველი გაუგიათ, არც ბოლერო, მაგრამ აი დაუკრავ ამ მუსიკას და ცივილური სამყაროს ნაწილი თუ არის ეს ადამიანი აუცილებლად იცის. აი პირველი რაც გამახსენდა ეხა ჩვენი თანამემარმული სამწუხაროდ აც უკვე გარდაცვლილი დათო ძოლაშვილის ვერსია. აა რომელიც კი ვერსია, ბოლერო თავისი ვერსია, მორის რაველის ბოლეროს გამოყენებით. იქ ჟღერს სუ სხვა სახით, ეს არის ეთნო world music, რასაც ქვია, ეთნო მუსიკის სახით არის წარმოდგენილი და ჟღერს იქ ნუ დათო ფლეიტისტი იყო, რა თქმა უნდა, ფლეიტა და ასევე დუდუკი. და ეს არის მორგებული რას? ეს არის უფრო თბილისურ ინტონაციას, თბილისურ აი აღმოსავლურ პლასტს, რასაც ვეძახით, არის იმაზე მორგებული. მე ვიცი ერთი არაჩვეულებრივი სხვათაშორის ანჟელიკ კიჯო არის ასეთი ბენინის რესპუბლიკის წარმომადგენელი, დასავლეთ აფრიკაში ყოფილა ეს ქვეყანა და იქ არის ესეთი პატარა ეთნოსი, რომელიც საუბრობს მინას ენაზე, სულ რამდენიმე ათასი ადამიანი საუბრობს ამ ენაზე და ანჟელიკ კიჯომ გადაწყვიტა ბოლერო, მორის რაველის ბოლერო ემღერა მინას ენაზე.
ვეძებ ძალიან დიდხანს თარგმანი ამ ტექსტისა და ვერ ვიპოვე და მთელი ჩემი ცხოვრების ინტრიგა არის. ახლა ეს როგორმე მივხვდე, რაზე საუბრობს ანჟელიკ კიჯო ამ სიმღერაში, რომელიც სხვათა შორის შევიდა ალბომში, რომელმაც მოგვიანებით გრემიც კი მოიპოვა. და ამბობენ, რომ სწორედ აი ამ ბოლეროს დამსახურება, აი ამ საინტერესო ვერსია არის, ნამდვილად შეიძლება ითქვას. მე მოსმენილი მაქვს, გადატანილი არის, ეს არის სოლო გიტარისტვის ვერსია. წარმოიდგინე ხა ბოლერო სოლო გიტარისტვის, ხო? ერთი ადამიანი დგას და ასრულებს სცენაზე და არის ზუსტად ისეთივე ეფექტი, ზუსტად ისეთივე შთაბეჭდილება, რაც ამ ნაწარმოებს გააჩნია, როცა სიმფონიური ორკესტრი ასრულებს. ეს არის მართლა ღირშესანიშნავი და ღირებული მუსიკა, რომელიც ყველა ვარიანტში არის ჟღერადი. ამ თემამ და ამ იდეამ ხო სულ სხვანაირად იმუშავა უკვე მაგალითად მეინსტრიმში. აი სადღაც 60-იან წლების მეორე ნახევარში დაახლოებით პირველი ადამიანი, ვინც დაინტერესდა ბოლეროს ფენომენით და ის თავის ბოლეროს ქავაზობს, ასე რომ ვთქვათ, უბრალოდ ის რითმული ნახაზი და ეს ყველაფერი, რაც ბოლეროს ახასიათებს, ეს არის ჯეფ ბეკი, ეგეთი მუსიკოსი, ის ქმნის თავის ბოლეროს, რომელსაც ქვია ბექს ბოლერო. და ყველაზე საინტერესო რითიც არის ეს ჩემთვის, რომ ფაქტობრივად ეს არის ლედ ზეპელინის ჩანასახი, იმიტომ რომ ამ ტრეკში მონაწილეობენ როგორც ჯიმი პეიჯი და ასევე ჯონ პოლ ჯონსი. ასევე მოგვიანებით უკვე საკმაოდ სახელოვანი კომპოზიტორი და მუსიკოსი, როგორც იყო ფრენკ ზაპა 90-იან წლებში, მან გამოსცა ალბომი 91 წელს, ცოტა უცნაური სახელწოდება გააჩნია იმ თვალსაზრისით, ყველაზე საუკეთესო ბენდი, რომელიც თქვენ აქამდე არ მოგისმენიათ. ეს არის ლაივ კონცერტის ჩანაწერი, სადაც თვითონ ფრენკ ზაპა დგას და გვთავაზობს მორის რაველის ბოლეროს თავის ვერსიას და ფრენკ ზაპა დგას და დირიჟორობს. ეს იმდენად კარგი ბიძგი აღმოჩნდა თუნდაც როკ მუსიკისთვის, რომ ეს რეპეტიტიულობა და განმეორებადობა და თვითონ იდეაც, რომ მოირიგეს ამ ხალხმა, ხო? და მე უკვე აღარ ვლაპარაკობ არტ მუსიკაზე. არტ მუსიკაზე რა არის? არტ მუსიკა ცოტა არ დავაბნიო. ჩვენი მაყურებელი დღეისობით ევროპაში უკვე კლასიკურ მუსიკას აღარ მოიხსენიებენ როგორც ეგეთი კლასიკურ მუსიკას და მეც ეგეთი განსაზღვრება არტ მიუზიკ, ხო? და განსაკუთრებით ძველმოდურია და თანამედროვე მუსიკასაც ძნელია თქვა კლასიკა. ეს რომელიც დღეს იწერება, ხო, მე 20 დღეს 21-ში და ასევე მე 20 საუკუნის მუსიკასაც არტ მუსიკად მოიხსენიებენ. არტ მუსიკაში აქვს საკმაოდ დიდი როლი შესრულებული, ეს არის კერძო რეპეტიტიული მინიმალიზმი, ხო? სადაც რეალურად ის ბოლეროს ჩანასახი აქტიურად მუშაობს. რა არის ხო ეს რეპეტიტიული მინიმალიზმის ის ფენომენია, სადაც ერთი პატარა მოტივი მთელი შეიძლება საათის მანძილზე ჟღერდეს და განიცდიდეს ძალიან მცირედ ვარირებას, რაც რეალურად ბოლეროს ქვეტექსტია, ხო, ასე რომ ვთქვათ. ასევე თვითონ ბოლეროს ეს იდეაც, ეს პატერნული აზროვნების იდეა ძალიან კარგად მუშაობს კუბურ მუსიკაში და არის ძალიან ბევრი ვერსია ელექტრონული მუსიკოსების და პროდიუსერების მიერ გაკეთებული, სწორედ ბოლეროს თემის გამოყენებით გაკეთებული კუბური ტრეკები. ასე რომ არის ერთი სხვა, ეს არის მართლა ძალიან საინტერესო ფენომენი, რომელმაც მისცა დასაბამი რაღაც სხვას, რომ წარმოჩენილიყო, განვითარებულიყო და საინტერესო ექსპერიმენტი. ექსპერიმენტი არც არის, ეს მე ვამბობ რაველზე, ხო, თვითონ ხო თქვა, რომ საინტერესო ექსპერიმენტი. საინტერესო ექსპერიმენტი, რომელსაც თავად რაველი დიდად პატის არ ცემდა და ეგ არ შემიძლია არ გამახსენდეს აინშტაინი, რომელიც რას ამბობდა, იცი, რომ თეორია არის ის, რისიც არავის ჯერა გარდა იმ ადამიანისა, რომელმაც შექმნა იგი, ხოლო ექსპერიმენტი არის ის, რისიც ყოველას ჯერა გარდა იმ ადამიანისა, რომელმაც ჩაატარა იგი. ასე რომ მე ვიტყვი იმას, რომ ეს ექსპერიმენტი ექსპერიმენტისთვის არ ყოფილა ნამდვილად. დღეს ყველაზე პოპულარული ნაწარმოებია, შეიძლება ითქვას, მე-20 საუკუნის ისტორიაში
და არის ყველაზე ხშირად შესრულებადი. ბოლერო თუ სრულდება რომელიმე დარბაზში და რომელიმე დიდ ფესტივალზე, ხო, გარანტირებულია იქ მსმენელიც და ბილეთების რაოდენობრივად გაყიდვა. ეს გვინდა არ გვინდა მუშაობს სამწუხაროდ დღევანდელ ჩვენს ცხოვრებაში. რაველის ბოლერო და ქორეოგრაფიას. ცალკე გადაცემის თემა შეიძლება იყოს, მაგრამ პრინციპში ქორეოგრაფია დაედო საფუძვლად ამ ნაწარმოებს. იდა რუბენშტეინი რომ არ ყოფილიყო, დღეს ჩვენ რაველის ბოლეროზე ვერ ვისაუბრებდით. ძალიან ბევრი საინტერესო დათმა განხორციელდა 1928 წლის შემდეგ და რა თქმა უნდა სრულიად მოიცვა ეს თემა, შეუძლებელია. თუმცა არის რამდენიმე დათმა, რომელიც განსაკუთრებულ ინტერესს იწვევს. პირველ რიგში აღნიშნავდით დიდ თეატრს, აქვს 1967 წელს განხორციელებული ძალიან საინტერესო დათმა, ბოლერო მთლიანად ეფუძნება ესპანურ ფლამენკოს ელემენტებს. აქ არის როგორც სოლისტი მოცეკვავე, შემდეგ წყვილი და ეს ყველაფერი გადაიზრდება ძალიან დიდ სანახაობაში, რომელშიც მონაწილეობს საკმაოდ დიდი რაოდენობის მოცეკვავე. ფანტასტიკური დადგმა ეკუთვნის როლან პეტის 1997 წელს განახორციელა მან, სადაც დააწყვილა ქალი და მამაკაცი, როგორც ეს ფოლკლორულ ანუ ესპანურ ბოლეროში ხდება. სხვათა შორის საფუძვლად დაუდო ესეთი წამყვანი საბალეტო საცეკვაო ფორმა, პადედე, ანუ ორთა ცეკვა და იყენებს აი ამ კლასიკური პადედეს ელემენტებს და გვთავაზობს ამ დროს ბოლეროს ძალიან თანამედროვე ვარიანტს. თუმცა ყველაზე ცნობილი ალბათ და ყველასათვის საყვარელი დადგმა ეკუთვნის მორის ბეჟარს, ლეგენდარულ ქორეოგრაფს, რომელმაც რაღაცა თვალსაზრისით გააცოცხლა ეს იდა რუბენშტეინის თავდაპირველი იდეა, რომ ხალხისგან განცალკევებით სონის ცეცეკვა მაგიდას. ოღონდ აქ მაგიდის მაგივრად გვაქვს ძალიან დიდი ესეთი წითელი ამაღლებული ადგილი, რომელსაც გარს ერტყმის მოცეკვავეთა ჯგუფი. სოლისტი კი ცეკვავს აი ამ ამაღლებულ წითელ, უწოდოთ ამას ისევ მაგიდაზე. საინტერესოა ბეჟარის ინტერპრეტაცია ბოლეროსი, თვითონ რაველის ბოლეროსი. მან გადაწყვიტა მელოდია გამოეხატა სოლისტს, ხოლო რიტმის პარტია მიეცა ირგვლივ მოცეკვავე ჯგუფისათვის. და ყველაზე საინტერესო, რას ამბობს ბეჟარი, რომ რიტმი აი ამ ბოლეროში ეთამაშება, აცდუნებს აი ამ მელოდიას მთელი ბოლეროს მსვლელობის განმავლობაში. თანდათან იკრებს ძალებს, ძლავდება და ბოლოს შთანთქავს აი ამ მელოდიას და რაღაც ამსგავსებს ცხოვრებას და ამბობს, რომ საბოლოოდ ბოლერო სხვა არაფერია, თუ არა დიდი მონათხრობი ჩვენს სურვილებსა და წადილებზე. ერთ-ერთს მე რასაც გავიხსენებდი, ეს არის რუსი არტისტი ივან მაქსიმოვი, რომელმაც ბოლეროს მუსიკის ინსპირაციით შექმნა ანიმაცია. ცოტათი გაუგებარია, მაგრამ თვითონ აზრი, ხო, ეს განმეორებადობის პრინციპი აშკარად მუშაობს, იმიტომ რომ დინოზავრია თუ ის მონსტრი არის, არ ვიცი ზუსტად რა განმარტება მიუცე იმ არსებას, რომელიც დადის წრეზე ერთი ხვრელიდან მეორეში და კუდი დაყვება, თან ის რომ გადის ერთ ხვრელში, ის კუდი რჩება მაინც და ეს ხდება მთელი 5 წუთის მანძილზე ტრიალი აი ამ ერთ წრეზე. ეს სუფთა მუსიკის აღწერაა, ხო? 92 წელს იყო ეს გადაღებული და რამდენიმე პრიზიც მოპოვებული მაგ ანიმაციას. ჩვენ ერთის დავიწყეთ გადაცემა 90 წელს პოლონელი რეჟისორი ეს ბიგნევ რიპჩინსკი იღებს ფილმს, ვერ დავარქმევ, ეს უფრო რაღაცა ექსპერიმენტული რაღაცა ვიდეო არტის ელემენტებსაც შეიცავს და სწორედ ერთ-ერთი ნაწილი არის სწორედ ბოლეროს მუსიკაზე არის აგებული მოქმედება. ქვია Stairway to Lenin, ეგრე არის ინგლისურად, ესე იგი კიბე ლენინისადმი, ასე რომ ვთქვათ. ძალიან სარკასმით გაჟღენთილი, ყველა ის სიმბოლო რაც იყო საბჭოთა კავშირში არის დატანილი და ფაქტიურად საბჭოთა კავშირის რაღაცა ერთგვარი ისტორია, ერთგვარი სიმბოლოები არის წარმოდგენილი ამ ფილმში და დიდი კიბე თუ როგორ ხდება სვლა ლენინისადმი და ეს მართლა მუსიკით ინსპირირებული არ არის, მე ეგრე მგონია იქიდან გამომდინარე, უბრალოდ ის რითმიკა განმეორებადი თემა და თვითონ მარში, საბჭოთა მარში შეცვალა რაველის ბოლეროთი, რომელიც საკმაოდ კარგად უხდება და უფრო მეტ სიმძლავრეს და სიმძაფრეს აძლევს კაცს. და რიპჩინსკიზე იმასაც ვიტყვი, რომ საკმაოდ პოპულარული გახდა ამერიკაში 90-იან წლებში. ანი თანამშრომლა ისეთ არტისტებთან, როგორიც არის მიკ ჯაგერი, პეტ შოპ ბოისი და ცნობილი ჯონ ლენონის სიმღერაზე კლიპი Imagine, ის გახლავთ რეჟისორი, ასე რომ ხალ წამოსაკრავი არ არის, მაგრამ მე იცი რა
Dava Gordi, Hachon Bolerus of Saubrup, the Vaxenet, Espanuri Taverna, Lenini, Gide Sautari, Figure Brumsat, Ertmanetank, Ida Rubinstein, and Figure the Sagnum Brumsat, Ertmanetank, Alshiria, Kerta, the Transmatak, Alshiria, Saris, Boler, Romelitz, Dridan, Tausi, Shakmisa, Lamis Chun, Old Guritz, Horvis, Nazilia, Memites, Agonia, Bejar, Italian story, or the Satsamp of Darum, Esaris Martlat, Musica, Motroba, Chueni, Survile, Bishesahab, Romelitz. Principshi isebe rogorce tema ar itsleba odna vitsulis sheizoba saxes magram arsi ai am chveni survilebis rcheba dajinebuli motkhovnebi chveni dajinebuli motkhovnebi albot ase davotkhvebdi arits vernebits ukvatsto khon gvatsto